განცხადება, როდესაც გავაკეთე, აბსოლუტურად სხვა პოლიტიკური სიტუაცია იყო ქვეყანაში. მე მზად ვიყავ ყველაფრისთვის, იმიტომ რომ როდესაც ამ განცხადებას აკეთებ, იმ დროს, როდესაც მე ეს განცხადება გავაკეთე, ყველაფრისთვის მზად ხარ. იმ შემთხვევაში შეიძლება, რომ შენი თანამდებობის დატოვებაც მოგიხდეს, უამრავი საწინააღმდეგო რამე მოხდეს, რა მე არ ვამბობ, რომ ესე იქნება ან არ იქნება, მაგრამ რეალურად თუ ჩვენ მივიჟელებთ ამ განცხადების გაკეთების პერიოდში, რა მოხდებოდა, არავინ არ იცოდა, ისე როგორც არავინ არ იცოდა 1 ოქტომბრის მერე რა სიტუაცია იქნებოდა ქვეყანაში. ეხლა რა გამოვიდა, იცი, რომ თითქოს მე ვთქვი და მე გადავთქვი. და არა, ეს ზუსტად იგივე გზა არის. მე ვთქვი მაშინ, როდესაც სხვა პოლიტიკური სიტუაცია იყო. მე ვთვის წყალობით, ქართული ხალხის გონიერებით და ნერვით ეს სიტუაცია შეიცვალა. ეს სიტუაცია რომ შეიცვალა იმის წინააღმდეგ, რა ის წინააღმდეგაც შენ გამოდიხარ და მე მოვლენები იცვლება, შენ თუ იმისას არ გაყევი, ამ შემთხვევაში მე უფრო არამართებულ გადაწყვეტილებას მივიღებდი და ეხლა არის ყველანაირი საშუალება იმისა, რომ იცვლებები, რომელიც ხდება იმ ქალაქში, იმ რეგიონში, სადაც მე ვარ, დავაფიქსიროთ და შევცვალოთ საკრებულოს სახით. აი როგორც კი ეს შეიძლება, მე თუ მაშინ არ წავედი საკრებულოდან, მაშინ იქნება ჩემი განცხადება არასწორი და არ იქნება მართებული, იმიტომ რომ მე ხმამაღლა ვამბობ და ამ პოზიციას ყოველთვის გამოხატავ, რომ არანაირ სურვილი არანაირი ის არ ამბობ და არც მინდა ესეთი ხელისუფალი ყოველთვის ქვეყანაში, რომ იგივე პოლიტიკური ის გაატაროს.